გაუმარჯოს, კაი ხალხს. მანქანიდან გესალმებით, იმიტომ გვაგვიანდება დრო. დრო არა გვაქვს. დრო იმიტომ არა გვაქვს, რომ 6 საათზე ზურიამ ჩემთან მოდიო, ასე მითხრა. ზუსტად 6-ზე მივედი. ხო და 9 საათია მაცდევია იქანა და დრო აღარ გვაქვს ახლა და თან ჭიშურაზე უნდა წავსულიყავით. ბიჭებმა მე ფიქრენ, ჭიშურა და ოკაცეს კანიონიო 100 არისო ერთმანეთთან, იქეთ წევიდეთო, ხო და ყველაფერია ეიხლართა და ვარ ამნაირ სიტუაციაში ახლა. იმიტომ რომ 6 საათზე არ იყავი ჩემ. კიდე რა ხდება? ყველაზე მაგარი. ჯაგუიას მანქანით ვივდივართ, ხო იცნობ ჯაგუიას? იცნობთ, ხო და მისი მანქანით ვივდივართ, მე და ზურია დავლევთ და ნახავს ჯაგაია რა უარი არის მთვრალი ხალხის ტარება. აქამდე შენ გიწერდა სულ. აქამდე მე მიწერდა სულ. ახლა ვნახავთ. რო იღრუბლება? იღრუბლება, კაი. აი, კაი. არის. კაკინო მდინარეზე მივდივარ ეხლა? რაობა წვიმაში. ეს ისე სიცხე იყო. მაინც ვიყავ. ვისაც მოგენატრათ ზავოდი, ქუთაისის უბანი, აი ხიდზე გადავდივართ და ნაცნობი ადგილების ის თუ გინდათ, აი აგერ არის და შესანიშნაობებია. კი ბატონო. აი ეს ის გზა, აქ ყოველთვის ასე რო არის. მოჭოჭკნული და არასდროს არ კეთება. ზურია. აი აუცებ ხონში მაღაზიაში შევირბინეთ აგერ და ვიყიდით რაღაცეებს და წავალთ რა. კაცური რაღაცეები გვინდა, მონადირული აჯიკა, შავი პური, ლუდი. შენ რა ვარი აქციაშია? არაყი რამე პარლამენტ ვიყიდოთ. არახსაც დავლევთ და ლუდსაც. აი, ვიყიდეთ რა ცხები, წავალთ ახლა. მენა ნელა. მაგარი სიცხე არის. ხონში ვიყიდეთ რაღაცეები და წავალთ ამაცობაში კი მეიღრუბლა. შენ რა სიტყვი? დროზე ქენი წავედით. მე ვედით, სიმონ, კოსტია, რა ვახარ? კარგი, შეიძლება. ამნაირ ამინჩი ახლა რა ვარის იგი არის, საბანაო, იმნაირ გაღინულ წყალში. მაგრამ ახლა ქუდი გაი იქნება? არა. უიჭველი? ახლა ხა ამის დაბლა ხარ წინ. კაი, ატვე ჩაი თუ ხარ წევეითა. წადი ვი დააყენე და წევეით. ხო არ იყავით ჯაგას მანქანაში, ნაჯდომი, აგერ რა. მალა, საიშოვე ჯაგა ეგი? გამევიწერე. რა მიეცი? 3 ლარი. მეც გამომიწერე. გაჩიკია. ჯეჯემა აწვიმდა, სადაც აქონია ემნაირი ამინდია. მის მართლა გონია. აი, ზიასთან ერთად წასვლა ძმაო წყალში მიყვარს. იმიტომ ბეზად კაზნია. რომელიც ჩემნაირად უყვარს წყალი და ცივი წყალი უყვარს და არ დეიწყობს ეგ არის. ბიჭო, ძალევამდე უნდა ჩახვიდე, მერე არ შეიძლება რა. რა ხდება ხა, ვერ გავალთ? ვერ გაახვალ, ვერ. ვერ გავალთ, სიმონ. ბობობა სიმონ სვამს ევაკუატორს. რა მოხდა ნეტა იქ არ? აი, წყალი ჩამოდის აქ, საზე. უინა ბიჭებო, ე? ჯაგა. აქედან ვერ შევა. არა, ფეხით უნდა ვიაროთ, სიმონ. ოკაცეს ჩანჩქერს რო გამოცდები, მერე არის ლომინას ჩანჩქერი. მაგრამ გზა არ ჩადის, აქ ცუდი გზა არის ეს გასასვლელი ცუდია და 1 კილომეტრი წერია 25 წუთი ფეხითო და 1 კილომეტრს რა თუნდა 25 წუთი ის პრინციპში. ამინდიც არ ვარ ისე. შეიძლება არც ვიბანაო, მე მაგრამ ბიჭებმა შეიძლება იბანაო და ლუდს ქეჩო უწკაპუნებს და არა, ახსაც დავლებთ რა. აი, გამეიწერეთ ახ ჩემი არხი და დაალაიქეთ ვიდეო და ნენელა წყალში. გადაუღე რა ზვერ მაშინ. ამევიდა იმ წყლაპოში ანა ხალხს არ ჩამყავს. არა ბიჭოს მანქანას გავაფუჭებ. მეც არ დაკეტო. 160 მოგა? 160, იგი ლუდი არის? შორტი კი არის. ეგი არის. წევეით. შორია? ბიჭო რა 1 კილომეტრი 25 წუთი აძერია. მე რა ის 25 წუთი. მე რა ვიცი. 1 კილომეტრის გავლას რაფერ უნდა მოვუდეს? მაგას ვიძახ მე. აქანა მანქანით ჩვენ ვერ შემევიდოდით. ეგ არის უფრო ადის გზა. რა გაიბუნება შეხედე. ურა ტალახია. დარი? უფრო ადის გზა არის, ხო და შენ გინდა ემითი. ეგ ის აი ვირითი ჩამევიდა. ეგ გზა საიდან შევედი? ამ დროს კი არ უნდა მევიდეთ, აქანა უნდა მევიდეთ. შუადღეზე მზე რო არის. აუ ხალხი რა მაგარს გულაობს შეხედე. კემპინგი გაშლილი მანქანა. რა ის იგი უნდა 25 წუთი აგერა მე თუ აუ რა მაგარია შეხედე. ნაშობი. ძალიან მაგარი ადგილი. პატარა. ძალიან ცივი წყალია. დაგვაყანდა, დაგვაყანდა. აი ახლა ზემოდან გაჩვენებ თათაურობას. ჯაგა, რა ხდებოდა? მომიყევი რანაირი ცივია? ძალიან სერიოზული იყო რა. თუ გინდა რომ ეს სტრესი და ყველანაირი ტკივილი მოიხსნა, ცივ წყალში უნდა ჩახვიდე რა. კოსტიასაც ეს სიამოვნე. კოსტი, რანაირი იყო? მაგარი, ძმაო, მაგარი გრილი წყალი იყო. გრილი არა, ყინვა. ყინვა, ხო და სიცხეს ვეღარ ვგრძნობ. აბა მე ვერც ვიბანავე. ჩამოსვლისთანავე მაგარი სიცივე იყო და სანამ მე რაღაცეები გადავიღე კადრები აქეთ-იქეთ, თლად დაღამდა და ახლა ჩასვლა აქ მაგარი ცუდი იქნება. აა რა ცივია. ეგ რა არის ბიჭო, ამაში რა ფერ ჩადით ვაფშე? ახლა გავშლით სუფრას ამ მაგარ ადგილზე და დავლებ. აი ხარე. პარლამენტის ყიდვა გადავიფიქრეთ, აგერ კოსტიამ კანჭურის არაყი და კონიაკი მეიტანა და პარლამენტის დალევას ამის დალევა ჯობია, მე მგონი, არ ვიცი. არ თუ რამე შეგიძლია ჩემეხმიანოთ და ვნახოთ რომელი აჯობებს. ო, ლუდი მაგარია, მე ვაცება ლუდი. კაი არ ვარ სვამ? ამნაირ ადგილზე რო არ დალევ რა, არ ვიცი მე, ეგაცი რატო არ სვამს აზრი არ ვარ. ჩემ გამომწერებს გაუმარჯოს. კოსტიკა, რა შობი? მოდი. ავლოდ აგვიმარჯოს. კაცის გამომწერებს მალე მილიონ ნახვაზე თუ მილიონ გამომწერებს გასულიყო. აი, ეგიც მე ვარ. აგიმარჯო. ოპ. ღამის 2 საათია და კიდე აგე ვზივართ. ჩანჩქერის პირას. იო, გავლიე სიმონ, აუ რომელისა? კოსტიკა. რაშო? მიგრულად რა, მივდივართ სახლისკენ. მაგარი ადგილი, მაგარი, კაროჩე, თემა და მე გარემო მაგარი ხალხი ყველა მაგრები ვართ სიმონ, წევედი. ჯაგა, რომელი საათია? გვიანი. გვიანი რამდენი? მეძინე. არა, შენ არ უნდა გეძინებოდეს, იმიტომ შენ ხარ საჭესთან. აუ, რამხელა შუქი აქვს, ეგ რაი, ეგ ბიჭო. ეგ კამბუსლედებია ბიჭო. რამხელა ზიანა. კოსტი, რავი, ამევიდენ აგერ ბიჭები, კაროჩე და მივდივართ რა, უკვე შემოგონებით ბოლომდე. კარგად, ჩემო. წევედით. კარგად. წევედით ახლა. აბა ჰე, კოსტია. დავაი. დავაი. She was a fast machine, she kept the motor clean. She was the best damn woman that I've ever seen. კარგად, კარგად. დავრუნდით ქუთაისში, ბევრი ვერაფერი გადავიღე, სვამდით და ბიჭებმა მაგარი შევბერეთ. დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო, ნახვამდის მომავალ ვიდეომდე.